ნუ ერთი გაჭირვებული კაცია და ყავს პატარა მოზვერი რა, ხო? გაჭირვებული კაცი. საფელში მცხოვრები გაჭირვებული კაცია და ბიჭო დაეკარგება ეს მოზვერი. დაკარგავს. და უბება კაცი. წავიდა ეხა სოფელში დადის, ეძებს. ვერ იპოვა რა, სად არ არის. გამოკითხა მეზობლები, არავის არ უნახია. გადავიდა მეორე სოფელში, იქაც ეძებს, ვერა კვალი არ არის არსა. მესამე სოფელში გადავიდა, იქაც ეძება, მოკლედ მოზვერი არ ჩანს არსა. ბიჭო შემოაღამდა რა და ტყეში არის სადღაც უღრანი ტყე არის. და უკვე ეშინია ამ კაცს, ძალიან გვიანია, სიბნელეა. და ძალიან შეეშინდა და შორს დაინახა რაღაცა სინათლე და ვიფიქრე თავ შევაფარებო და შეიპარა ჩუმად, შევიდა სახლი რაღაცა და კარი შეაღო, ოთახში შევიდა და ლოგინის ქვეშ ეძვრა. თურმე ამ სახლში რა ხდება? უკან ეზოში დიდი სეფა, ქორწილი გრიალი და მაინც და მაინც სიძე პატარძლის ოთახში შესულა ეს აწყალი კაცი. ნუ მანდ ეხა სიტუაციები მორჩა ყველაფერი და შემოვიდნენ სიძე პატარძალი და დაიწყეს ეცენ ერთმანეთს. გინა დავამთავრო ეგ ანეკდოტა. აბა. რო დავამთავრო, მიდი. რამდენი შანსი მაქვს? შანსი გააქვს ეხა. რო გითხრა მოზვერს ვეძებ, დამიჯერებო? ეგ არის. ეგ არის? გამოიცანდი რა. უსამართლობა იყო. სვანაირად ის ამა. აბა როგორ ამთავრებდი? ანუ დაიწყეს ამ სიძე პატარძალმა თავიანთი საქმის კეთება და ბოლოს უკვე რომ მორჩნენ, ეს ქმარი ეუბნება რა. ეხა ისეთი ბედნიერი ვარო, საყვარელო, რომ ჩემ თვალწინო ესე არისო, სამყარო გადაშლილიო და თავს გამოყოს იქიდან ჩემი მოზვერი არსად ჩანცობად ვითხარი და ვიტანჭა. ეგ ხდებოდა რა. ერთი კარგად მოათვალე, მოზვერი ხوارსა. კი. კაი